Gorshi Sadguris დასახლებაში მომხდარი მკვლელობისთვის დაკავებულ პირს ბრალი ოფიციალურად უკვე წარედგინა. Გამოძიება მას ორი პირის განზრახ მკვლელობის მცდელობას ედავება. Უფლება დამცველი ვარაუდობს, რომ საგამოძიება უწყება განზრახ მკვლელობის მუხლი ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს არიდების მიზნით არ წარუდგინა. Უფლება დამცველი ასევე განმარტავს, რომ ადგილი ჰქონდა იძულებით მოგერიებას. Რაც შეეხება საქმის დეტალებს, როგორც ბრალდებულმა ადვოკატთან ისაუბრა გარდაცვლილი და მისი მეგობარი მისთვის ფულის გამოძალვას ცდილობდნენ და მუდმივად ემუქრებოდნენ. Რამოდენიმე დღის წინ მასთან მივიდა გარდაცვლილი და მისი თანხლები პირი, რომლებმაც უთხრეს, რომ მათთვის ყოველთვიურად უნდა გადაეხადა გარკვეული თანხა. წინააღმდეგ შემთხვევაში მუქარა გამოითქვა ბრალდებულის და მისი ძმის ოჯახის წევრების შვილების მიმართ. წარდგენილ ბრალდებას არ ეთანხმება და ის ამბობს, რომ იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების მდგომარეობაში და თავს იცავდა სამართლებრივად აბსოლუტურად დაუსაბუთებელია. Და ვნახოთ, ჩვენ ამ მიმართებით გვექნება სამართლებრივი მსჯელობები, გასაჩივრებები.